დღეს ვიღებთ კახეთის ვლოგს, კახეთში ჩამოვედით და პირველად ვიღებ ვლოგს თუ ბლოგს თუ რაღაცას ეძახიან ხოლმე. თუ აი რაღაცას, მოკლედ რა, კახეთში ვიქნებით და მაქსიმალურად იმას ვიცამ. ანუ ბევრ სახალისო რამეს გავაკეთეთ და მოკლედ უყურეთ. ესა. ხო, აი ხაი. კისტის თოფს ვისვრით სამიზნეს, ეხა. აი, უყურეთ. 3 1 2 3 თუ კაი მიდი. ცოტა ახლოს მივალთ. ამდენი ხანია იღებ? არა. ჯარისკაცი ხარო დაწექი. არა, იყოს. ეგრე არა, იქიდან. აა, ოკეი. აი, მიდი აბა. მიდი. იქიდან, კიდე შორია? კიდე აი იქ. აი, მიდი. იქ, დაჯექი და არა, მაგდან. თბილისში წამიყო. ძალიან შორიდან აღარ გამოჩნდა. იღებ? კი. ესეც გამაზა. წავიდეთ. გამარჯობა, მოკლედ ჩვენ ვართ ლიანდაგებზე და აქ კახეთში ვართ. მაგარია. ყველას გილოცავთ აღდგომას და ყველაფერი კარგად, ბედნიერად ვანამდეთ. აგერა ვართ მე და ჩემი ძმა, სახე არ გამოვიდა. ხო, სახე ხა მასკები. უი, ხო სახეს არ ვაჩენ ალბათ 1000 გამომწერამდე? არა, სახე საერთოდ არ უნდა გამოვაჩენ ჩემი. რა ვიცი. აი, არ ვიცი რამდენი გამომწერამდე არ გამოვაჩენ სახეს, მაგრამ არ ვიცი, შეიძლება ეხლა რადგან ბევრი გამომწერი არ მყავს, მაგიტომაც არ ვიცი. აი ხო. კაი, მოდით. გილოცავთ აღდგომას, მოტორები ხო არ მოდის. ვა, გავიზდით. აქედან კაი ბაზარი არა. ნახეთ რამდენი პოსტო გვაქვს. აქაც, სულ. აქაც ბიჭია, 1 4 3. ნახე. ქრისტიანს და ჭეშმარიტად. გაკეთო. მოდი. იო, შეცვდი, მოდი. ვაიმე, შეყვედილი ხარ. მოდი, შეცვდი აქ. მოდი. ვაიმე. ვისაც გონიათ რომ ეს თოფი არის ნაღდი და მართლა ვისვით და ცხოველებს ვკლავთ და რაღაცა, ანუ ჩვეულებრივი თოფია, აი კისტის ტყუებია, აი ესეთი ტყუიები არის და იგერ არის სამიზნეები და იმ სამიზნეებს ვესვით. და ანუ YouTube იმედი ამის გამო არ დამბლოკავს, იმიტომ რომ ნაღდი თოფი არ არის. ჩვეულებრივი თოფია, აი ესეთია. აი ესე იტენება. ფეიქია, ანუ ფეიქი რა. აქ თავმთავად ფეიკი არა, ესე იტენება. ტყუია. ჯობია ჩაიკუზო ესე. ესე? კაი, ისე. ახო. ხო იცი როგორც უნდა, მწვანეებში უნდა იყოს წითელი. კი. აუ, მე რამდენი ვარ. აგერ არის დაპრეტილები. ტყუიები აღარ გვაქვს. აი აქ ერთი ტყვია, ორი ტყვია ჩავა. აი ნახე, მომწამით გადმოვიღებთ, ესენი არის უკვე გაფუჭებული ტყუიები, ნახეთ როგორ მოიღუნა. მეტე, ჩამოგდი. აი რა. რა უცნაური. ამას ვიყენებთ. გადაღუნულია და უკვე მანდ ტყუიებია ესენი. კარგად ვერთობით, მადლობა რომ უყურებთ ვიდეოს. გამოიწერეთ არხი. ძვიმა ირგვლივ ყველას ავსებდა, მარტო ჩემი საქართველო დასველდა. მიყავა ატარებლის ღიადად, კარგია ჩვენი გოგით მიგები, არ მოусმენ არავის ღიადად, არ ვინანებ შენს გვერდით რომ მიგექი, ვერ გავიგე სად იყავი სად არა, რომ ისედაც მთელი ზევით გადარა, არ ყოფილა ეს ოცნება პატარა, არ იყავი შენთან ერთად პატარა. რაც უაშია რა, შუაში სინდისია. ნამუსი ნამუსია გაუშვი არ უსვია ულვაში გაუსვია სულ ყველა გაუსვია. კარგი მოკლეს. რაც განხედე კავკასია. ქალაქის ქალაქია დაბასკი. აი რა არის პატარა. ქალაქი არა. ლამაზი მთებია ძალიან. პატარა საშტერებით არის ეს. ნახეთ, მივედით ჩვენ ძველ სახლში. კახეთი მაჩხანში მოვედით ახლა. ძალიან კარგია. ბევრი გამომწერი მყოლოდეს. მინდა ბევრი გამომწერი მყავდეს. ჩაქრი ბიჭო, ჩაქრი. სო, ბევრი გამომწერი მეყოლე. ეგა. მიხო თუ, ეხა მიხო და მარო არიან ესენი. მაგარია. ნახეთ, რამდენი არის ყველამ გადა. ძალიან კაია. ერთი YouTube-ის არხი რო გააკეთოთ. ეს ნამუშევრები ქეთინო გაკეთებულები არის. ლოთი კაცს. ეხა ნახეთ. თუ კი ეხლა აი ესენი პრინცესა არის პრინცესა. აი ლარიან კუკლები. გადამხარვარ ყავმის კურტუმულა, გადამხარვარ ყავმის კურტუმებულა. მოდი ახლა ნახეთ. უნდა რაღაც სიმღერა უნდა ვთქვა და უნდა გააგრძელოს. აგუსტა ზასტა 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 რარარა. დღე მალე ვიყიდოთ. წავიდე ახლა კვერცხები უნდა დავარტყათ ერთმანეთს. დავი, ჯერში ჩარტყი, მიდი. ჩარტყი. უნდა თქვა ჯერ ქრისტე. ხო, ქრისტე ახს თქვა. ჭეშმარიტად. დაუტეხე. არა, ეგრე არის. შენ და დარტყა ქრისტე ახს და მე ესე ჭეშმარიტად, მიდი. ქრისტე ახს, აა, ჯაგდე. ჭეშმარიტად. ვა. ორივეს გაგვი. მოდი აბა, კიდე დავამტკიცე ცოტა. მოდი აბა დაკოვებით. დავაი. მიდი. ქრისტე აღდგა. უოუ! ჭეშმარიტად. ჩემმა ჯობა, ჩემმა ჯობა. კაი, თქვენც ჩამირტყით და იცო? ცოტა. ქრისტე აღდგა. გაიწე? ორივე უნდა გამიფუჭდო ტელეფონი. ხო, მიდით ეხა არა, ნუ ეს კამერა, მიდით. რა მწვადებია. ნახეთ რომ ხელასწორი. სპრეი პეინტები რები დამავიწყდა და თორე აქაც დავხატავდი, აი აქ არა, მაგრამ სახლში გვაქვს მაგარი ისა დასახატი ადგილი და მან დავხატავდი ძალიან მაგარი. სამწუხაროდ სპრეი პეინტერები დამავიწყდა. ამ ადგილზე ვამბობდი, აი აქ დავხატავდი ძალიან კარგად, აი აქ ველოსიპედი და რაღაცა ხატია და აი აქ დავხატავდი ჩემ გრაფიტის სახელს მზგას, არ ვიცი რატო დავიკი მზგა. მ უბრალოდ და ზგა ზღარბის პონჩი რა. და აი ესენია და აი აქ დავხატავდი რა. კახეთის სახლთან არის ეზოში და ძალიან კარგია. ეხა მივდივართ თბილისში. ეს არის ქლოი, ეს არის ფია, ეს არის ფიფი. ფიფი, ქლოი, ფიო. წავედით ეხლა. Dès que j'arrive, ça regarde de travers, capuché parce que je suis trop cramé. J'avance avec équipe armée, je m'organise comme si je mourrais jamais. Mon amour, je vais rentrer tard, étrier bleu ciel, fait noir. Ils font tous des petits pas dès qu'ils aperçoivent la guitare. Anina nani nina oh, tanina nina nina oh, anina nani nina oh, tanina nina nina oh, anina nani nina oh, tanina nina nina oh, anina nani nina oh. აი ჩამოვედით თბილისში, ყველას გილოცავთ აღდგომას, ქრისტე აღსდგა ჭეშმარიტად.